შემდეგ წარმომადგენლებიც ცილების გახლავთ ფოსფოპროტეინები, თვითონ სახელწოდება გვეუბნება, რომ ფოსფოპროტეინი, ეს არის რთული ცილა, სადაც ცილოვან ნაწილთან არის დაკავშირებული ფოსფატური ჯგუფი. ფოსფოპროტეინები ნაკლებად იხსნებიან წყალსა და სუსტმჟავა არეში, სამაგიეროდ კარგი ხსნადობა ახასიათებთ ტუტე არეში. ისინი ცილასთან დაკავშირებული არიან რთულეთერული ბმით და შესაბამისად ზოგიერთი ამინომჟავა, ანუ რომელთა რადიკალებთანაც ისინი წარმოქმნიან ამ ბმას, ძალიან მნიშვნელოვანი არის, ანუ ინვარიანტულ ამინომჟავების როლს ასრულებენ ამ ცილისთვის, ანუ ფოსფოპროტეინებს გულისხმობ. ფოსფოპროტეინები ემბრიონისა და ახალშობილი ორგანიზმის ზრდაგანვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არიან. შესაბამისად, ისინი შედიან ისეთ პროდუქტებში, როგორც არის კვერცხი მაგალითად. კვერცხი შეიცავს ისეთ ცილებს, როგორც არის ოვალბუმინი, როგორც არის ვიტელინი, შეიცავს აგრეთვე დამატებით სხვა ცილებსაც, ფოსფოპროტეინებს გულისხმობ. კაზეინოგენი რძეში შემავალი ცილა. ძირითადად ისინი მონაწილეობენ ნერვული და ძლოვანი ქსოვილის ნორმალურად ჩამოყალიბებაში. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ზოგიერთი ცილა, ძირითადად ეს ფერმენტებს შეეხება, ფოსფორილირებულ მდგომარეობაში, ანუ როდესაც მასთან ფოსფორმჟავა არის დაკავშირებული, არის აქტიური. დეფოსფორილირებულ მდგომარეობაში არააქტიური. ამიტომ მათი ფოსფორილირება, დეფოსფორილირება, ანუ ფოსფორმჟავას დაკავშირება მათთან და პირიქით ჩამოცილება ძალიან მნიშვნელოვანი არის მეტაბოლიზმის პროცესისთვის, განსაკუთრებით მის რეგულაციის პროცესისთვის. შესაძლოა აქ ისიც მინდა გითხრათ, რომ ზოგიერთი ვიტამინი, მაგალითად ვიტამინი B1, თიამინი, ის არის აქტიური და კოფერმენტის როლის შესრულება შეუძლია მხოლოდ მაშინ, როდესაც ის არის ფოსფორილირებულ მდგომარეობაში, ანუ ორი ფოსფატური ნაშთი აქვს დაკავშირებული და ამ შემთხვევაში წარმოიქმნება თიამინ პიროფოსფატი, რომელიც არის სწორედ B1 ვიტამინი, ოღონდ მეტაბოლურად აქტიური, ანუ ის მზად არის უკვე, რომ ჩაერთოს მეტაბოლურ პროცესში. შემდეგ რთული ცილა, ეს არის ნუკლეოპროტეინები. Ну, აქ უკვე გასაგებია, ხო? ცილასთან არის დაკავშირებული ნუკლეინის მჟავები. ორი ტიპის ნუკლეინის მჟავა არსებობს: DNA-ი და RNA-ი, დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა და რიბონუკლეინის მჟავა. ნუკლეინის მჟავების შესახებ თქვენ თუ აირჩევთ ბიოლოგიას თქვენ სპეციალობად, აი, ძალიან დეტალურად შეგეძლებათ, რომ მოისმინოთ მათი აგებულება, ფუნქციები და ასე შემდეგ. აქ უბრალოდ ვიტყვი, რომ არჩევენ ორი ტიპის ნუკლეოპროტეინს, ანუ იმ შემთხვევაში თუ DNA-მი არის დაკავშირებული, ეს იქნება დეზოქსირიბონუკლეოპროტეინი და თუ RNA-მი რიბონუკლეოპროტეინი. პირველი არის ლოკალიზებული ბირთვში, უჯრედის ბირთვში, მეორე კი ციტოპლაზმაში. ნუკლეოპროტეინები ძირითადად წარმოდგენილი არის ჰისტონებით და პროტამინებით, ფუძე ხასიათის მარტივი ცილებით, თუმცა შეიძლება არაჰისტონური ცილებიც შეგვხვდეს. აი, თქვენ ხედავთ ახლა თქვენს ეკრანებზე, ეს არის ნუკლეინის მჟავების აგებულების შესახებ პროგრამა და აი აქ არის ასე ვთქვათ ჰისტონის მოდელი დახატული და შემდეგ როგორ ხდება ამ ჰისტონების ჰისტონური ოქტამერის ფორმირება. აქ უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ უჯრედის ბირთვის მშრალი ნაშთის 20-25% ადგენს ჰისტონები და ხუთი კლასის ჰისტონი არის ცნობილი. ეს არის H1, H2-ია, H2B, H3, H4. H1-ია, თქვენ ხედავთ სწორედ H1-ს, დიდი რაოდენობით შეიცავს ლიზინს, ამინომჟავა ლიზინს, დადებითად დამუხტულ ამინომჟავას. H3 და H4 მდიდარი არის არგინინით, ასევე დადებითად დამუხტული რადიკალის მქონე ამინომჟავა გახლავთ. ჰისტონების ცალკეულ კლასთა ამინომჟავური შემადგენლობა, სტრუქტურა, ნუკლეინმჟავასთან დაკავშირების თავისებურებანი და ასე ვთქვათ ფუნქციები, ჩვენ ეს საკითხები ამ შესავალ კურსში არ გვაინტერესებს, თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, თუ თქვენ აირჩევთ ბიოლოგიას, მაშინ იქ უფრო დეტალურად შეისწავლით ამ ყველაფერს. ნუკლეოპროტეინებში ჰისტონები, როგორც წესი, ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ნუკლეინის მჟავებთან.
ამ უკანასკნელთა რაოდენობრივ მომატებასთან ერთად იზრდება ჰისტონების რიცხვიც. აი ახლა მე უბრალოდ მინდა გაუშვა ეს. ხედა თუ ხდება შეფუთვა ჰისტონური ოქტამერის და ჰისტონ ჰისტონის და წარმოქმნის ასეთ პირველ დონეს დნმ-ის ანუ დეზოქსირიბონუკლეინის მჟავის მესამეული სტრუქტურის ფორმირებაში. ნუკლეოპროტეინებს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ცოცხალი ორგანიზმების დამახასიათებელი ისეთი სპეციფიკური თვისებების გამოვლინებაში, როგორიც არის უჯრედის გაყოფა, გენეტიკური ინფორმაციის გადაცემა, ცილების ბიოსინთეზი და ასე შემდეგ. მოდით ეს სამივე დონე მაინც გაჩვენებთ მეორე დონესაც. ანუ წარმოიქმნა ესეთი ნუკლეოსომა, რომელიც ფორმირებაში სწორედ ჰისტონები მონაწილეობენ. ისინი ერთდებიან და წარმოქმნიან ეგრეთ წოდებულ სოლენოიდს, რომელიც უკვე აუკაცრავად ეს გავიმეორე. და უკვე მესამე დონე კომპაქტურად ხდება მისი კომპაქტური ფორმის მიღება. თუმცა ეს ჩვენი კურსის, ასე ვთქვათ, მიზანი არ არის ამის შესწავლა, უბრალოდ ჰისტონებთან დაკავშირებით გაჩვენეთ ეს ანიმაცია. მეტალ პროტეინებს რაც შეეხება, ანუ ცილასთან დაკავშირებული რაღაც მეტალის იონი, ჩვენ ვისაუბრეთ ამის შესახებ, როდესაც საუბრობდით ჰემოგლობინზე და ჰემოგლობინიც რა თქმა უნდა არის მეტალ პროტეინი. ეს მეტალები შეიძლება იყოს როგორც გითხარით, რკინა, თუთია, მანგანუმი, უბრალოდ მანგანუმი, მაგნიუმი, კობალტი, სპილენძი და ასე შემდეგ. აი მეტალის იონი ცილის მოლეკულასთან არის კოორდინაციული ბმით დაკავშირებული. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კოორდინაციული ბმა არის კოვალენტური ბმის ნაირსახეობა. მეტალ პროტეინები პირობითად ორ ჯგუფად შეგვიძლია დავყოთ. პირველ ჯგუფს მიეკუთვნება ცილები, რომლებიც კატალიზურ ფუნქციას არ ასრულებენ, მაგალითად არაჰემინური რკინის შემცველი მეტალ პროტეინები ფერიტინი და ტრანსფერინი. და მეორე ჯგუფში გაერთიანებული არის მეტალ პროტეინები, რომლებიც არიან ფერმენტები. მაგალითად, თუთიის იონების შემცველი ფერმენტები, კარბოანჰიდრაზა და ალკოჰოლ დეჰიდროგენაზა. თქვენ ხედავთ ახლა ფრაგმენტს ერთ-ერთი ეს ფერმენტის, რომლებიც შეიცავენ თუთიის იონს და თუთიის გარეშე ეს ფერმენტი ვერ იქნება აქტიური. ეს არის მეტალ პროტეინი, სწორედ ამიტომ ეწოდება, რომ არის მეტალთან არის დაკავშირებული მათი აქტიურობა. რკინის შემცველი, კატალაზა და ციტოქრომები, მე ხა ფერმენტებს ვამბობ, თორე ფერმენტებს რომ არ ვამბობ და ჰემოგლობინიც, რა თქმა უნდა. და სპილენძის შემცველი თიროზინაზა, მაგალითად და ციტოქრომ ოქსიდაზა, რომელიც ასევე შედის სუნთქვიჯაჭვში. კალციუმი, მაგალითად კალციუმი, რომელიც შედის ნახეთ, ცილა კალმოდულინის შემადგენლობაში. კალმოდულინი არის კალმოდულინი გახლავთ ცენტრალურ ნერვულ სისტემაში შემავალი ცილა, რომელიც შეიცავს კალციუმის იონებს და ძალიან მნიშვნელოვანი არის აი მეხსიერებასთან დაკავშირებულ პროცესებში არის ის ჩართული. მე ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ კალციუმი ხა ცილასთან კავშირში არ არის, მაგრამ მაინც შედის ჩვენი ძლოვან და კბილის მინანქარში და ძლოვან ქსოვილში და ძალიან მნიშვნელოვანი მეტალი გახლავთ ადამიანის ორგანიზმისთვის. თუმცა მას ჭირდება გადამტანი, რომ შეძლოს ამ უჯრედებში შეღწევა. ეს არის ვიტამინი D და მისი მტერი გახლავთ კოფეინი. ანუ კოფეინიანი სასმელების გადაჭარბებული მოხმარება იწვევს მის გამორეცხვას უჯრედებიდან. მაგნიუმი, როგორც გითხარით, აი მაგალითად ფერმენტი ჰექსუკინაზა, რომელიც ATP-ის სინთეზის პროცესში იღებს მონაწილეობას ნახშირწყლების მეტაბოლიზმში, ძალიან მნიშვნელოვანი ფერმენტი გახლავთ, აი ის წარმოქმნის GBS და სწორედ ამ GBS-ში ხდება მაგნიუმის იონის მოთავსება და აი ასეთი ფერმენტი არის უკვე აქტიური. სპილენძი,
როგორც გითხარით, სუნთქვითი ჯაჭვის ფერმენტების შემადგენელი მეტალი გახლავთ. და ძირითადად ეს.